წითელი ზოლი და ერთია მწვანე ზოლი. ცირბილით გამოადგილებას 1 1 1 2 3. არა. დავაი, მისი გაწვილია, არავინ არ აკრავს, არავინ არ აკრავს, ვერ გეწევა ვერ. გული მაქვს სიმხელი, წმენა მარაფერი, მე მქვია ქართველი, რაღაცა ძალიან ბედნიერი ვარ, უამრავი ახალი მეგობარი გავიჩინე, უკარგესი გარემოა, ყველა ინსტრუქტორი ძალიან პოზიტიურია, ყველას ურჩევ რომ აქ წამოვიდეს, იმიტომ რომ ესეთი პოზიტიური გარემო მართლა არ ყოფილა, ბევრ ბანაკში ვიყავი და აი გამორჩეულია ყველაფრით. იმედები არ გამიცრუა ჯარის ბანაკმა, მართლაც რომ ძალიან სახალისოა, მეგობრული გარემოა, ძალიან ბევრი ცოდნა კიდევ შევიძინე და მომავალში ვაპირებ რომ ამ სფეროს გავყვე. ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვეს აქ სერჟანტებმაც, ძალიან ბევრი აქტივობები გვქონდა ჩატარებელი, გვქონდა იარაღთან შეხება, რომელიც ძალიან სამბეჭდავი იყო, დასამახსოვრებელი და ყველას ურჩევდი მოსულიყო და გამოიცადა ეს მეგობრული გარემო, ყავს ძალიან მეგობრული სერჟანტებიც, გუნდის წევრებიც ძალიან გვამაგავთ ერთმანეთს და ვამხნევებთ. 4 დღეა უკვე ამ ჯარის ბანაკში ვიმყოფები, ძალიან მომწონს აქაურობა, ძალიან კარგი პირობებია, დღის განრიგია შედგენილი, ძალიან კარგი აქტივობებია, შეჯიბრებებია ოცეულებს შორის, ძალიან კარგი ხალხია, ვინც გვავარჯიშებს და რავი, ვისაც შანსი ექნება რომ ამ ბანაკში მოხვდეს, ყველას რავი, ყველა ჯობია რომ წამოვიდეს რა, არ გაუშან ეს შანსი ხელიდან. ჯარის ბანაკი უკვე მესამე წელია, რაც ხორციელდება, წელს უკვე მეოთხე ნაკადს ვღებულობ. დღის განმავლობაში ძალიან ბევრი აქტივობა გვაქვს, რომელიც მოიცავს მათ შორის თეორიულს და პრაქტიკულ ნაწილს და საბოლოო ჯამში ბავშვები სწავლობენ როგორც ლიდერობას, ასევე სწავლობენ სხვადასხვა უნარებს, მათ შორის იარაღთან მიმართებაში, პირველად დახმარებას. ბავშვები აქედან მიდიან ძალიან ბედნიერები.